დილასა შევჯე უბრძანე კარით ბუქსსადან ნობასა. სულთას ფათასა ვერ გიტყობ არ შესახლდომლად მზობასა. ლომმან მიხმართე ხატა ეცი ვერ მიზრახავს ხრდლობასა. უგზო სალუდეს ლაშქარნი არ გავიდეს გზობასა. დავაგდე ზღვარი ნდოთა მევლო პაშტაი ხანია. რამაზის კაცი მე მთხვია ვინ ხატა ეცის ხანია. მან მითხრა მოციქულებმა გულისა მოსაფხანია. ჩვენთა მგელთაცა დასჭამენ თქვენ ნიდოთათ ხანია. მე შემომძღვნეს რამაზისგან ძღვნად საჭუჭლ საშინელი გითხრობს კადრებს ნუ ამოგვწყდ არის შენგან არ საქმელი ზენ არი გამოგვიღებ მით გვაბია ყელსაწნელი მოურ ბევლად მოგახსენე თავნიშვილნი საქონელი. რაცა შეგცოდეთ შეგვინდევ თი ჩვენვე შეგვინანია თუ ხრთულებ შეგვიწყალებდეთ აქა ნუ მოვლენ სპანია ქვეყანა ჩვენი არ აწყდეს რისხვით არ დავტყდნენ სანია შენ მოგცეთ ციხე ქალაქი მოყვნენ ცოტანი ყმანია. გვერდსა დავისხენ ვაზირნი ვიუბნეთ გავიზრახენით მითხრეს თუ ხარ უღ მაწვილი ბერნი მით კადრებთ გლახენით არიან მეტად მუხთალნი ჩვენ ერთხელ კვრაცა ვნახენით არამცა მოკლეს ღალატად არამცა ვივა გლახენით. ჩვენ ამას ვარჩევთ წახვიდე კარგითა მართ მამაცითა ლაშქარნი ახლოს გეკიდნენ სცნობდი ამბავსა კაცითა გულმართლად იყვნენ მიენდე ვაფიცე ღვთითა დაცითა არ დაგმორჩნდნენ შეჰრისხვდი რისხვითა კვლ და კვლაცითა. მეკეთე ესე თათბირი ვაზირთა ნავაზირები შევსთვალი რამაზ მეფეო ცან შენი დანაპირები სიკვდილსა გიჯობ სიცოცხლე დაგვიდგამს ვერ ქვით კირები ლაშქართა დაყური ცოტათა წამოვალ შენ კერძვირები მათ ლაშქართაგან სამასნი კარგნი მოყმენი ქველანი თანა წამომყეს წაცავე დავყვარენ სპანი ყველანი დაჰვედრესა და მე მევლოს ვლენით იგივე ველანი ახლოს მომდედით მიშველეთ გიხმობ თუ მინდა ეშველანი. სამ დღე ვიარე მე მთხვია სხვა კაცი მისვე ხანისა კვლავ ეძღვნა უცხო მრავალი შესამოსელი ტანისა ებრძონა მწაცო სიახლე შენ ლაღისა და ჯანისა რა შეგეყარო მაშისნა კვლავ ძღნობა მის თანისა. კვლაცა ეთქვა მართალია ზომ ჩემი მონახსენი მე თვით წინა მოგეგები მესწრაფების ნახვა შენი მოვახსენე დიახ მერთო ბრძანება ვქნა მეცა თქვენი ტკბილად ვნახოთ ერთმანერთი ვიყვნეთ ვითა მომაძენი მონით წასვლი ჩამოხე ტევრისა რას მე კიდესა კვლავ მოციქული მოვიდეს სალამად არ დამრიდესა. წინა ტურფათა ტაიჯთა ძღვნად ჩემთვის მოზიდიდესა შენსა ნახვასა მეფენი თქვეს მართლად ინატრდესა. მითხრეს მეფე მოგახსენეს მეცა შენ კერძ ვიარები სახლით ჩემით წამოსული ხვალ ადრე შეგეყრები მოციქულნი დავაყენენ ხარგა დავდგე არ მაზრები მეტად ამოდ უალერს ერთგან დაწვეს ვითმაყრები. კარგი საქმე კაცაზე და ზომ თური არ წახდების ერთი კაცი უკმორეცხ და მოდგა მალვით მეუბნების დიდი მაცო თქვენი ვალი ჩემგან ძნელად გადიხდების გაწირვა და დავიწყება ჩემგან თქვენი არ იქნების. მე მამისა თქვენისაგან ვარ ცოტაი განაზარდი თქვენი მესმა საღალატო საცნობლად გამოვარდი მკვდარი მიმძიმსა ნახავად ტანი მჭევრი პირი ვარდი ყველასავე მოგახსენებ გამიგონე და მიყნარდი. რომ მე ცუდად არ მოღორდე ესე კაცნი ღალატობენ ერთგან შენთვის დამალულნი სპანი ასჯერ ათასობენ კვლავ სხვაგან გითქსამი ბევრი ასე ფიცხად მით გიხმობენ აწვე თავს არ ეწევი ფათერაკსა შეგასრობენ. მეფე ცოტათა გეგებვის ის მჭვრეტნი ვერ გელევიან მალვით ჩაიცმენ აბჯარსა მიენდო მით გეთნევიან კვამლსა შეიქმან ლაშქარნი ყოველგნით მოგეხვევიან რა ერთსა გცემდნენ ათასნი ეგრეცა მოგერევიან. მას კაცს ამოდ ვეუბენ დამაცა გარდვიხ დიდია რომი არ მოვკვდე შემოგზღო შენ ამას ინატრიდია აწამხანაქთ არ გიძნა წადი მათთანავ ლიდია თუ დაგივიწყო უთუოდ მემცა ვარ განაკიდია. არ ვიც გავამდე სულ დგომსა დავმალე ვითა ჭორია რაცა იქნების იქნების ყოვლი თათბირი სწორია მაგრას პათაკე გაგზავნე კაცი თუ გზადსა შორია შევსთალი ფიცხლ წამოდით მოგრაგნებთა და გორია. მე დილასა მოციქულთა სიტყვა ტკბილი შევუთვალე რამაზ კადრეთ მოგეგები მოდი მოვალ მეცა მალე ნახევარ დღეს სხვა ვიარე ჭირსა თავი არ ვაკრძალე განგება დღეს წამომკლავს ქვემცასა და დავმალე. ქეცა რასმე გარდავადგე მინდორს მტვერი დავინახე თქვი თუ მოვა რამაზ მეფე ჩემთვის უდგამს თუცა მახე ჩემი გახკვეთს ხორცსა მაცა ხმალი ბასრი შვიბიახე მაშინ უთხარ სპათა ჩემთა სახე დიდი დაუსახე. თქვი თუ ძმანო ისი კაცნი ჩვენ ღალატსა გვიდგებიან კვლავ თქვა თქვენთა სიმაგრენი ამის თვისმცა რად დალბიან ვინცა მოკვდეს მეფეთათვის სულნი მათნი ზეცას ზბიან აწ შევებნეთ ხატაელთა ხმალნი ცუდად რად გვაბიან. ვუბრძანე ჩაცმა არდირსა ლაღმან სიტყვითა ხაფითა დავე კაზმენით საუმრად ჯაჭვითა ჯავშან ქაფითა რაზმი დავაწყევ მიხმართე წავე დიდითა სწრაფითა მას დღესაც ჩემი მებრძოლი ჩემ მანვე ხმალმან დაფითა. მივახლენი შეგვატყვეს მათთან საბჯარ ცმულობა კაცი მოვიდა მომართვა მეფისა მოციქულობა ეთქვა თუ ჟამად გვაჩნია ჩვენ თქვენი არ ორგულობა აბჯირთა ხედავ შექმნია წამად გულნაკულობა. შევსთალე თუ მეცა ვიცი რაცა ჩემთვის გაგეგია თქვენ რასაც თათბიროდით არ იქნების არ იგია ბრძანეთ მოდით შემებენით ვითა წესი და რიგია მეცა თქვენად დასახოცლად ხელი ხმალსა დამიგია. რა მივიდა მოციქული კვლამცა რადღა გამოგზავნეს კვამლი შექმნეს ლაშქართათვის დამალული გამჟღავნეს სამალავით გამოვიდეს თავნი ორგნით აქ არავნეს.. შექმნეს რაზმე რო ვაკეცი თუცა ღმერთო ვერა მავნეს შუბის ვეხელი ჩავყავ მუზარადის დასარქმელად საომარად დატეხილი ყომათად გამტეხელად ერთსა წავსხდი უტევანსა წავგრძელი და წავეგრძელად მათ ურიცხვი რაზმე ეწყო წყნარად ღელს და აუშლელად ახლოს მე შემოხვედრენ შმაგიაო ესე თქვესა მუნ მიხუმართე მკლავ მაგარ მან სად უფროსი ჯარი დგესა კაცე შუბი ვკარცხელი დავეც მართ ორნივე მიხუდეს ზესა შუბი გატყდა ხელი ჩაყვა ვაქე ბრხმალო ვინც აგლესა შიგან ასრე გავერივე გნოლის ჯოქსა ვითაქორი კაცი კაცა შემოსტყორს ეცხენ კაცისა დავდგი გორი კაცი ჩემგან განატყორცი ბრუნავს ვითა თანაჯორი ერთობ სულად დამოწყდე წინა კერძო რაზმე ორი ერთობილი მომიხვნეს გლი შეიქმნა ომი დიდი კვირასაცა ვერ დამიდგნი სისხლამჩქებს ამოღრიდი ცხენსა კაცი გაკვეთილი მანდიკურად გარდავჰკიდი სიდსა ვიყვი გამექცეან მათ შექმნიან ჩემი რიდი საღამო ჟამ დაიზახნა ქედით მათმან დარაჯამან ნუღარ რაზგა წაედითო კვლავ მოგვხვდნენ რისხვით ცამან მოვა მტერი საშინელი შეგვაშინა ამად ამან ნუ თუ სულად დამოგწყვიდნენ უთალამან ბერმან სპამან ჩემნი ლაშქარი რომელნი წამომეტანნეს მიარა რა ეცნა წამოსულიყვნენ ღამე წამორთვით იარა ვერ დაიტევდა მინდორი და მთათა იარა გამოჩნდეს ცემდეს ტაბლაკსა ბუკმან ხმა გააზიარა იგი ნახეს გასაქცევად გაიმართნეს შეხვყივ ლენით ველნი ჩვენგან ნაომარნი ომითავე გარდავლენით რამაზ მეფედ ჩამოვაგდე ერთმანეთსა გავეხვლენით მისნი სპანი ყველაკანი დავიპყრენით არ მოკლენით. უკან ანისა ლაშქარნი მოესწრნეს მათ გაქცეულთა დაუწყეს ყრობა ჩამოყრა შეშინებულთა ძლეულთა ძლისა მიხვდა ნაცვალი ძილ-მკრთალთა ღამე თეულთა მტყვეთა მთელთაც რა კვდა კვნესა მართვითა სნეულთა. მას ადგილსა ნაომარსა გარდავხედით მოსვენებად ხელსა ხმისა დავეკოდე წყვილს მაჩ დარნაღებად. ჩემნი სპანი მოვიდიან საჭვერტლად და ჩემად ქებად ვერ იტყვიან ვერ მიმხვდარან ქებასაცა მოხსნებად. ერთსა კაცს ეყოფოდეს დიდებანი რომე მჭირდეს ზოგთა შორით დამლოციან ზოგნი კოცნად გამიპირდეს რომელთაცა გავეზარდე დიდებულნი ამიტირდეს ჩემგან ხვითა განაკვეთნი ნახნეს მეტად გავკვირდეს. გაგვზავნენ ყველგან ლაშქარნი ალაფი ავაღებინე ერთობ სავსენი მოვიდეს თავისა ვალაღებინე სისხლთა მებრძოლთა ჩემთასა მინდორი შევაღებინე არ ვბრძოლე კარი ქალაქთა უომრად გავაღებინე. რამაზ ვარქვი შემიგნია საქმე შენი სამუხთალე აწეგერცა შეპყრობილმან თავი გამოიმართალე სიმაგრეთა ნუ ამაგრებ ყველა ხელთა მომათვალე თვარა შენი შეცოდება მემცაძე და რაც წასთვალე. რამაზ მითხრა აღარ არის ამის მეტი ჩემი ღონე ერთი ჩემი დიდებული მომე ძე და მაპატრონე ციხოვანთა გავუგზავნო საუბარი გამიგონე ხელთა მოგცემ ყველა კაცსა განაღამცა შენ გაქონე. მივეცე ერთი დიდებული თანა სპანი წავატანენ ციხოვანნი ერთობილნი ჩემს წინაშე მოიყვანენ. ხელთა მომცნეს სიმაგრენი ომნი ასრე შევანანენ საჭვიჭლენი სიმრავლეთა რას თავითა დავაგვანენ. მაშეღაშევე ხატაეც მოვლა და მოსათვალავად კლტენი საჭვიჭლეთანი მომართვნეს დაუმალავად. ქვეყანა ჩავსხი ურძანე იყვენით თქვენ უკრძალავად მზემან არ დაგვწენ იცოდეთ დაყარენ გაუგალავად. საჭურველნი გარდავნახენ თავის თავის კიდის კიდე უცხო ფერთა საჭვიჭლეთა დავშრები თუ მოსთვალიდე ედგან ვნახენ საკვირველი ყაბაჩა და ერთი რიდე თუმცა ნახენ სახელისა ცოდნასაც აინატრიდე. ვერა შევიგენ რა იყო ანუ ნაქმარი რაულად ვისცა უჩვენი უკვირდეს ღვთისაგან თქვის სასწაულად არც ალარულად გებოდა მას ქსილი არც ორხაულად. სიმტკიცე გვანდა ნაჭერსა ვთქვი ცეცხლს შენ ართაულად. იგი საძმოდ მისად დავსხენ ვისი შუქი მანათობდა მეფისათვის დავარჩივე სარ მაღნუნ რაცა ჯობდა ჯორაქლიმი 10 ჯერასი ყველა კაი წვიმა გრობდა დატვირთული გავუგზავნე აბასაცა კარგს აცნობდა.